ლოცვითა წმინდათა მამათა ჩვენთათა უფალო იესო ქრისტე ღმერთო ჩვენო შეგვიწყალენ ჩვენ. ამინ. დიდება შენდა ღმერთო ჩვენო დიდება შენდა მეუფეოზეცათა უნუგეშინის მცემელო სულო ჭეშმარიტებისაო, რომელი ყოველგან ხარ და ყოველსავე აღავსებ მადლითა შენითა, საუნჯეო კეთილთა უმომნიჭებელო ცხოვრებისაო, მოვე და დაიმკვიდრე ჩვენ შორის და წმინდა მყვენ ჩვენ ყოვლისაგან ბიწისა და აცხოვნენ სახიერო სულნი ჩვენი. წმინდაო ღმერთო, წმინდაო ძლიერო, წმინდაო უკვდავო შეგვიწყალენ ჩვენ. წმინდაო ღმერთო, წმინდაო ძლიერო, წმინდაო უკვდავო შეგვიწყალენ ჩვენ. წმინდაო ღმერთო, წმინდაო ძლიერო, წმინდაო უკვდავო შეგვიწყალენ ჩვენ. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა აც და მარა ადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. ყველა წმინდაო სამებაო შეგვიწყალენ ჩვენ. უფალო გვიხსენ და გვილხინე ცოდვათა ჩვენთაგან. მეუფეო შეგვინდე უსჯულოებანი ჩვენი, წმინდაო მოიხილე და განკურნე ნუძრულებანი ჩვენი სახელისა შენისათვის. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. მამაო ჩვენო, რომელი ხარ ცათაშინა, წმინდა იყავნ სახელი შენი, მოვედინ სუფევა შენი, იყავ ნება შენი, ვითარცა ცათაშინა, ეგრეცა ქვეყანასა ზედა. პური ჩვენი არსობისა მომე ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენი, ვითარცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებთა ჩვენთა და ნუ შემიყვანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ მიხსნენ ჩვენ ბოროტისაგან. ამინ. მეუფეო წმინდაო და უფალო ღმერთო ჩემო, მამაო ჩვენო ზეციურო, სულგრძელო და მრავალმოწყალეო გევედრები შენ, წინაშე ყოვლადწმინდისა ხატისა ძისა შენისა, ცრემლთა მიერ სინანულისათა და სიღრმითაგან საარებულისა და მრავალთა მიერ ცოდვათა ჩემთა შემწიკლებულისა, სულისა ჩემისა და გულითა მწუხარითა შენ უფალო მაცხოვარო ჩემო, შემეწიე განბანად ცოდვილისა სულისა ჩემისა, ცრემლთა მიერ სინანულისაითა. შემოქმედო ანგელოზთაო და ყოვლისა ხილულისა და უხილავისაო, მომცემელო ჩვენ და ცხოვრებისაო, შენ შეგირვდები ლოცვითა და ვედრებითა შენდობისათვის ცოდვათა ჩემთა, ღმერთო ჩემო, ღმერთო ჩემო, შეისმინე ლოცვაი და გოდებაი სულისა ჩემისაი და მიხსენ მე, დაფლულ ვარ ყოვლითურ ცოდვათა შინა, უძლურებათა შინა მყოფ არს სული ჩემი და გული ბოროტთა მიერ განზრახვათა სავსე არს, ვითარცა ქსელითა დედა ზარდლისაითა გარემოცულ არს სულთა მიერ ბოროტთა ყოველი არსებაი ჩემი, იტირე სულო ჩემო და ჰგოდებდე და მწუხარებითა ღაღად ყავ უფლისა მიმართ ღმრთისა ჩემისა, ღმერთო მაცხოვარო ჩემო, შემეწიე განბანად ცოდვილისა სულისა ჩემისა, ცრემლთა მიერ სინანულისაითა. იესო ყოვლადმოწყალეო, შემეწიე მე და ღირს მყავ დაუსჯელად აღვლენად ლოცვისა ჩემისა შენ და განახვენ ბაგენი ჩემი და გული ჩემი განწმინდე ბოროტთაგან ზრახვათა, რათა სიხარულითა გიღაღადებდე შენ. ალილუია. იესო ძე ღმრთისაო, შემინდევ და შემიწყალე მე უძღები ესე. იესო ძე ღმრთისაო, შემიწყალე მე მავალი ბნელსა შინა და ვერ მხილველი ნათლისა ჭეშმარიტებისა. იესო მაცხოვარო ჩემო, შემიწყალე მე დამარღვეველი მცნებათა შენთა. იესო მწყემსო ჩემო ყოვლადკეთილო მიხსენ მე, რომელმან ყოველი ცხოვრებაი ჩემი წარვაგე უდებებასა და ცოდვათა შინა. იესო ძე ღმრთისაო მიხსენ მე რამეთუ ამოებათა შინა ქვეყნიერთასა დაინთქა სრულიად გული ჩემი. იესო ყოვლადმოწყალეო შემიწყალე მე დანთქმული მზაკვართა და ბოროტთა განზრახვათა შინა. ღმერთო გულისა ჩემისაო შეისმინე ჩემი, რომელი ვღაღადებ შენ და ღმერთო მაცხოვარო ჩემო შემეწიე განბანად ცოდვილისა სულისა ჩემისა ცრემლთა მიერ სინანულისათა. იესო ძე ღმრთისაო მიბოძე მე ძალი მადლმოსილი, რაითა არა მეშინოდი საქმისაგან ბოროტისა ამის ცხოვრებისასა, სინანულითა და სიმდაბლითა მივჰყვებოდე გზასა შენსა და ვღაღადებდე შენ და მომართ. ალილუია. უფალო ღმერთო ჩემო ვუწყი რამეთუ საქმეთა მიერ სარცხვინოთა შევამწიკლე სული ჩემი ამოებათა მიერ დაბნელებული და ვითარცა უბრძანებ ბრმასა ახილვაი თვალთაი, შემეწიე მეცა ახილვად ცოდვათა ჩემთა რაითა ვიხილო სიბრძნე დიდებისა შენისაი. ღმერთო ჩემო მოწყალეო შენ ჰრეკ კართა ზედა ტაძრისა შემწიკლებულისა გულისა ჩემისასა, შემეწიე რაითა განვუღო იგი ხმასა შენსა განწმენდადად ჩემდა ცრემლთა მიერ სინანულისათა. ღმერთო მაცხოვარო ჩემო იხილე უძლურებაი ჩემი და მომიტევენ ყოველნი უსჯულოებაი ჩემი. ღმერთო ღმერთო მაცხოვარო მზეო წმინდაო განმანათლებელო მოწყალებითა შენითა ჩვენ ცოდვილთასა, შეისმინე ხმისა ჩემისაი ღმერთო მაცხოვარო ჩემო შემეწიე განბანად ცოდვილისა სულისა ჩემისა ცრემლთა მიერ სინანულისათა. აჰა მოვალ შენ და იესო ძე ღმრთისაო. და შერდომილი წინაშე ხატისა შენი საწმინდისა, ვადიდებ სულ გრძელებასა შენსა, რომელსა ჰყოფ ჩემ და მომართ ცოდვილისა, მგალობელი შენ და გალობისა ქებისასა. ალელუია. ღმერთო მამაო, ჩვენო მოწყალეო, მე მხოლომან ვცოდე წინაშე შენსა, არა ღირს ვარ ახილვად სიმაღლეთ მიმართ დიდებისა შენისასა. სულო ჩემო რაისათვის გძინავს, რაისათვის დაინთქმები ცოდვათა შინა, ღაღადყავ უფლისა მიმართ სინანულითა ღმერთო განწმინდე მე ცოდვილი და შემიწყალე მე უსაზღვროითა მოწყალებითა შენითა. ვუწყი უფალო რამე თუ შეუძლებელ არს აღვლენაი წმინდისა ლოცვისა წყაროისაგან მღურისა, გარნა სულ გრძელ ხარ შენ და მრავალმოწყალე, მარადის მყოფი ნათელი ჭეშმარიტი, ყოვლადძლიერი, შემძლე ყოვლისაი, მზე სიმართლისაი, განმანათლებელი ყოვლისა სოფლისაი და ჩვენ ცოდვილთაი, შენ ხარ დასამაბი დაუსაბამოი, შემოქმედი ყოვლისა არსისაი, შენ ხარ სიბრძნე, რომელი აღავსებს სიხარულითა გულთა ჩვენთა, შეისმინე ჩემი, ვღაღავდებ შენ და მომართ უფლისა ჩემისა და შემიწყალე მე დღეს ამას მხიარულ ქმნილი სასოებითა მოწყალებათა მიმართ შენთა, კადნიერ ვიქმნებით ხოვადო შენ და შეისმინე გლოვაი სულისა ჩემისაი, შენ და მომართა მღაღადებლისაი, ღმერთო მაცხოვარო ჩვენო, შემეწიე განბანად ცოდვილისა სულისა ჩემისა ცრემლთა მიერ სინანულისათა. იესო ძე ღმრთისაო, ღირს მყავ მე შეყვარებადა შენდა ყოვლითა გულითა ჩემითა და ყოვლითა გონებითა ჩემითა და ყოვლითა სულითა ჩემითა და განმაბრძნე, რაითა აღვასრულო ნებაი შენი წმინდაო თვინიერ მზაკვრებისა, რაითა ლმობიერებითა გიგალობო შენ. ალელუია. ღმერთო მოწყალეო, ღირს მყავ მე გლოვად მწარედ ცოდვათა გამო ჩემთა, მომეც მე ცრემლი სინანულისანი, ღმერთო სულგრძელო, შე ხესა არებულსა სულსა ჩემსა, რაითა შევინანო უსამართლოებანი ჩემნი, თვალთა ჩემთა წარაგე სიწმინდე ქალწულებრივი და დაფარულ იქნენ წყლულებათა მიე ცოდვათა ჩემთა. ღმერთო შეეხე თვალთა ჩემთა, რათა არა ვიხილო მე ამოებანი ქვეყანისანი, ყურნი ჩემნი მწიკვლევანი ქმნენ სიმყრალეთა მიერ სიტყვათა კაცობრითა უგუნურებისათა. მომივლინე მე ანგელოსი მფარველი, რაითა შეეხოს მათ და წმინდა ჰყოს იგინი და რაითა ვისმინო ხმისა შენისა, იტირე სულო ჩემო ცოდვათა გამო და სასრული ცხოვრებისაი მოახლებულ არს და ჟამი არს სინანულისაი. იტირე, იტირე, იგლოვე და ილოცე, რაითა შეისმინოს და შეგიწყალოს შენ ღმერთმან ჩემან სულგრძელმან და დიდად მოწყალემან ღმერთო მაცხოვარო ჩემო შემეწიე განბანად ცოდვილისა სულისა ჩემისა ცრემლთა მიერ სინანულისაითა. შეცდომილ ვარ მე ჰოი უფალო და განვეშორე მე გზისაგან ჭეშმარიტისა და დანთქმულ ვარ ცოდვათა შინა ჩემთა. მომივლინე მე ანგელოსი მფარველი, რაითა მიმიძღვეს მე გზასა ცხონებისა და გიგალობდე სიხარულითა. ალელუია. უფალო იესო ქრისტე, შენ ხარ მომცემელი ჩვენ და საზრდელისა, სასუმელისა, სამოსლისა, მომცემელი კეთილგანზავებულისა ჰაერისა, უხვებით ნაყოფთა ქვეყანისათა და ჟამთა მშვიდობისათა. ხოლო მე მყოფ ვარ მზაკვრებათა შინა და ამპარტავნებასა, არამომხსენებელი მოწყალებათა ამათ შენთა, არა რაი მიქმნიეს კეთილი ქვეყანასა ამა ზედა და მოვკვდები რაი, არცა რაისა წამღები ვარ თვინიერ საქმეთა ჩემთა ბოროტთა, ხოლო რაოდენი შური ცილისწამებაი, უსამართლობაი, ნაყროვანებაი, მრუშებაი, უდებებაი, უსჯულოებაი და სხვაი მრავალი ბოროტი ვქმენ მე ცხოვრებასა შინა ჩემსა, სადა არიან საქმენი შენი კეთილნი, ჰოი სულო ჩემო, ღმერთო მაცხოვარო ჩემო, იხილე მწუხარებანი სულისა ჩემისანი და ვითარცა მამამან მიუტევა უძღებსა ძესათვისსა, ეგრეთვე შენცა მომიტევენ ცოდვანი ჩემნი ნებსითნი და უნებლიეთნი, და ვითარცა მეძავი შეიწყალე და ავაზაკსა უკანასკნელსა ჟამსა მიუტევე, ეგრეთვე მეცა მომიტევენ და შემიწყალე შევდომილი შენ და ცრემლთა მიერ სინანულისაითა, ხილვად ვერ მკადრებელი ხატისა შენისა და მღაღადებელი შენ და ღმერთო მაცხოვარო ჩემო, შემეწიე მე განბანად ცოდვილისა სულისა ჩემისა ცრემლთა მიერ სინანულისაითა. მყოფი უდებებასა შინა და დამვიწყებელი მცნებისა შენისა, რომლითა დღე მეშვიდე ჯერ არ შეწირვა შენდა, არა მავალ ვარ ტაძარსა წმინდასა, რომელსა შინა უხილავად მყოფ ხარ შორის მლოცველთასა, უფალო ღმერთო ჩვენო, ხოლო რა ჟამს ლოცვისა ჩემისასა გული ჩემი შორს იყო შენგან, სულმან ბოროტმან დამიბრმნა თვალნი ჩემნი, მწიკვლევან მიყო ყურნი და გული, მოიცვა გონებაი ჩემი, იტირე სულო ჩემო ცოდვათა გამო ჩემთა იტირე, ღმერთო უხვო სიყვარულითაო და მრავალმოწყალეო, იხილე მწუხარებაი სულისა ჩემისაი და მომიტევე მე ყოველნი ცოდვანი ჩემნი,. და განმამტკიცე მე და განმაბრძნე. არა დავიწყებად ყოველთა მოწყალეთა შენთა და ლოცვა და შენდა გულითა წმინდითა ღირს მყავ და ანგელოზსა მფარველსა ნუ მიმიღებთ ჩემგან, რათა დამიცვას მე მანქანებათაგან ბოროტისათა და ვადიდებდე მე სახელსა წმინდასა შენსა. ღმერთო მაცხოვარო ჩემო მკურნალო სულისა და ხორცთა ჩემთაო, შენ გვწვრთნი ჩვენ, რაითა ვინანდეთ ცოდვათა ჩვენთა და განვმტკიცნებოდეთ მოწყალებათა შინა შენთა. მე ვარ ღარიბი და უპოვარი და ენაი ჩემი აღეკრა სასაცთა ჩემსა, გარნა ისმინე ჩემი ყოვლადმოწყალეო ღმერთო და მიხსენ მე განსაცდელთაგან სულისა ბოროტისა. მომიტევენ მე ბოროტებანი გულისა ჩემისანი, რამეთუ მწუხარებანი გულისანი განმიმრავლდნენ, რაითა გიღაღადო შენ მსგავსად მეზვერისა. ღმერთო მოწყალე მექმენ მე ცოდვილსა. იესო ძე ღმრთისაო, განწმინდე და განკურნე სნეული სული ჩემი, მღაღადებელი შენ და ღმერთო მაცხოვარო ჩემო, შემეწიე მე განბანა ცოდვილისა სულისა ჩემისა, ცრემლთა მიერ სინანულისაითა. ჰო იწიაღო მიუწვდომელო სიმდიდრეო სიბრძნისაო და მოწყალებისაო, რაოდენ მიუწვდომელ არს ჰოი უფალო განგებულებაი შენი, განწმინდე ნათლითამით ჭეშმარიტებისაითა მეცა, სულ მოკლე და მცირედ მორწმუნე რაითა სიღრმისაგან სულისა ჩემისა გიგალობდე შენ, ალილუია. იესო სიუხვეო სიყვარულისაო, რომელმან დაითმინე ტანჯვანი ჩვენი ცოდვათათვის, შემიწყალე მე, რომელმან ჯვარს გაცვი შენ ცოდვათა მიერ ჩემთა, ვუწყი უფალო მოციქულთა და წინასწარმეტყველთა ღმრთისათა გვიჩვენეს ჩვენ გზაი ცხოვრებისაი, ხოლო მე ვიყავ მზაკვრებასა შინა, რომელსა მაქუნდა ყურნისმენა, არა ვისმინე, შემიწყალე მე. ღმერთო მრავალგზის მონანული ცოდვათა გამო ჩემთა გზასაზე და ბოროტსა. იესო ძეო ღმრთისაო, რომელმან მომადლენ ჩვენ სიხარული წმინდათა საიდუმლოთა შენთა თანა ზიარყოფისაი, მომადლე მეცა იესო ძეო ღმრთისაო, შეისმინე ჩემი მწუხარებასა შინა გულისა ჩემისასა მღაღადებელისა შენდა. ღმერთო მაცხოვარო ჩემო შემეწიე განბანა ცოდვილისა სულისა ჩემისა ცრემლთა მიერ სინანულისაითა. უფალო ღმერთო ჩემო ვხედავ მე პალატსა შენსა, გარნა არა მაქვს უსამოსელი წმინდაი რათა შევიდე მაშინა, განმიხვენ მე კარნი სინანულისანი ჰოი მაცხოვარო ჩემო და განწმინდე სამოსელი სულისა ჩემისა ცოდვილისა და მიხსენ მე რათა სინანულისათა გულისა ჩემისათა გიღაღადო შენ ალილუია. იესო სიხარულო ჩვენო შემიწყალე მე, იესო ძეო ღმრთისაო, რომელმან უჩვენე მოწაფეთა შენთა მთასა ზედა თაბორსა დიდებაი შენი, გამოაბწყინვე ნათელი შენი მივაჩრდილებელი სულსა შინა ჩემსა, მტილსა შინა გეთსამანიისასა ლოცულობდი მხურვალითა ლოცვითა. იესო ძეო ღმრთისაო, მასწავე მეცა ლოცვა და შენდა. იესო ძეო ღმრთისაო, მომადლე მე სიმდაბლე და სარწმუნოება წმინდისა მამათმთავრისა აბრაამისაი. იესო ძეო ღმრთისაო, შეისმინე ხმაი ცოდვილისა მონისა შენისა შენდა მომართ მღაღადებლისაი. ღმერთო მაცხოვარო ჩემო, შემეწიე განბანა ცოდვილისა სულისა ჩემისა ცრემლთა მიერ სინანულისაითა. იესო ღმერთო ჩემო, შენ აღადგინე სიკვდილისაგან მართალი ლაზარე, აღმადგინე მეცა უფსკულთაგან ცოდვათა ჩემთასა, ვითარცა მომკვდარსა ლაზარესა უბძანე გამოსვლად მღვიმისაგან სიკვდილისა, მიბრძანე მეცა უფალო გამოსვლად მღვიმისაგან ცოდვათა და უსჯულოებათა ჩემთასა, რათა გამობწყინდე სულსა შინა ჩემსა ნათელი ჭეშმარიტებისაი და გულსა შინა ჩემსა სიხარული, რათა გიღაღადო შენ ალილუია. იესო ძეო ღმრთისაო, შენ სუგრძელსა და მრავალმოწყალესა შეგცოდე მე და ბოროტებითა განული ყოველსა ცხოვრებასა ჩემსა წინაშე შენსა. აწ მტირალი ცოდვათა გამო ჩემთა ვითარცა წმინდაი წინასწარმეტყველი დავითი გიღაღადებ შენ, მიწყალე მე ღმერთო დიდითა წყალობითა შენითა და მრავლითა მოწყალებითა შენითა აღხოცე უსჯულოებანი ჩემნი, უწყი უფალო რამე თუ სარწმუნოებაი თვინიერ საქმეთაგან მკვდარ არს, ხოლო საქმენი კეთილნი არა მაქუს და ხოლო სული ჩემი სავსე არს მწუხარებითა, გარნა შენს თქუ ვითარმედ ნეტარ არიან მგლოვარენი, რამე თუ იგინი ნუ გეშინი სცემულ იქნენ. ღმერთო მოწყალეო შემეწიე და მასწავე მე გლოვაი ცოდვათა გამო ჩემთა და ისმინე ჩემი მღაღადებლისაი შენ და ღმერთო მაცხოვარო ჩემო შემეწიე მე განბანა ცოდვილისა სულისა ჩემისა ცრემლთა მიერ სინანულისაითა. უფალო შენს თქუ გიყვარდეთ მტერნი თქვენი, აკურთხევდით მაწყევართა თქვენთა, კეთილსა უყოფდით მოძულეთა თქვენთა, ილოცევდით მათთვის რომელნი გმგზავრობენ და გდევნიან თქვენ, რათა იყვნეთ თქვენ ძენი მამისა თქვენისანი, რომელ არცათა შინა. ღმერთო მაცხოვარო ჩემო, შემეწიე რაითა მიყვარდეს მოყვასნი ჩემნი და ყოველნი რაიცა არს სიბრძნით ქმნული ხელთა მიერ შენთა. და სიღრმისაგან სულისა ჩემისა გიგალობდე დიდებასა. ალილუია. იესო ძეო ღმრთისაო, მომიტევე მე ყოველი, რაიცა შეგცოდე სიყრმით ჩემიდგან, სიტყვით თუ საქმით, ცნობით თუ უმეცრებით, უფალო იხსენ კეთილმსახურნი და შეისმინე ჩემიცა მრავალმცოდველისა, ოღირსისა მონისა შენისა და ნუდა მაკლებ მე მოწყალებათა შენთა, სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა შენისა წმინდისაითა. იესო ნუ გეშინის მცემელო სახიერო, შემიწყალე მე. იესო სიხარულო ჩემო შეისმინე ჩემი და განიხაროს გულმან ჩემან. იესო ძეო ღმრთისაო, ნუ მიმიღებ ანგელოზსა მფარველსა ჩემგან და სული შენი წმინდაი მომივლინე მე. ღმერთო, რომელი ყოველგან ხარ და ყოველივე ძალგიც, დააცხრე მწუხარებაი ჩემი და შეისმინე ხმაი შენ და მომათ მღაღადებლისაი. ღმერთო მაცხოვარო ჩემო, შემეწიე მე განბანად ცოდვილისა სულისა ჩემისა ცრემლთა მიერ სინანულისათა. დაფლული ცოდვათა შინა ჩემთა შეურდები ფეხთა შენთა წმინდათა უფალო მღაღადებელი შენ და განბანე მე ცრემლთა მიერ სინანულისათა და განწმინდე მე. მომეცმე სიხარული მოწყალებისა შენისა და განდიდნეს გული ჩემი მრავლითა მიერ ცოდვათაგან შემოსვლილი, გული წმინდაი დაბადე ჩემთანა ღმერთო ჩემო, რათა სიხარულითა სულისა მიერ წმინდისა გიღაღადო შენ ალილუია. იესო ძეო ღმრთისაო, მიწყალე მე, რომელმან ორგულებასა და ამპარტავნებასა შინა გულისა ჩემისასა, განვლე ყოველი ცხოვრებაი ჩემი. იესო ძეო ღმრთისაო, მიწყალე მე მომკვლელი კადნიერებასა შინა ჩემსა ყოველისა ნიჭისა, რომელი მომეც მე შობითგან ჩემისა. იესო სიბრძნეო ჩვენო შემიწყალე მე ვერ შემცნობელი სიბრძნისა შენისა, რაითა გიყვარდე შენ და აღვიარე დე მცნებათა შენთა ნათესავთა ჩემთა და მოყვასთა ჩემთათვის. ჰოი ვითარითა ცრემლითა მიერ ჩემ და განვიბან ჭირსა და მწუხარებასა გულისა ჩემისასა. ჰოი უფალო ვითარცა ისმენ შენ ლოცვასა მონანულთა ცოდვილთასა, შეისმინე ჩემიცა რომელი მწუხარებათა შინა გულისა ჩემისასა ვღაღადებ შენ და ღმერთო მაცხოვარო ჩემო შემეწიე მე განბანად ცოდვილისა სულისა ჩემისა ცრემლთა მიერ სინანულისათა. უფალო ღმერთო ჩემო მაცხოვარო სულისა ჩემისაო, შენ მომანიჭე მე დასაბამი ცხოვრებისაი, რათა სიხარულითა და წმინდითა გულითა ვყოფდე წმინდასა ნებასა შენსა, გარნა მე სიყრმით ჩემიდგან ყოვლითა ცოდვითა გარდავხედ გზისაგან ჭეშმარიტისა და ვითარცა ცხოვარი წაწმენდული ვალ მწუხარებასა შინა, დღეს ამას მგლოვი არითა გულითა შეურდები წმინდათა ფეხთა შენთა და გიღაღადებ შენ, ღმერთო ჩემო, ღმერთო ჩემო, შეისმინე და ნუ უგულებელს ყო ლოცვათა ჩემთა და შემინდე მე უძლურებანი სულისა ჩემისანი, განმაბრძნე ჰოი უფალო შეცნობად სიბრძნისა შენისა წმინდისა და სარწმუნოებასა შინა შენსა წმინდისა განმამტკიცე. მე მცირედ მორწმუნე და უკეთური და ღირს მყავ გულისხმის ყოფად მცნებათა შენთასა ყოვლითა გულითა და ყოვლითა სულითა ჩემითა და თვინიერ ორგულებისა აღვასრულო იგინი და ვყო ნებაი შენი წმინდაი ნუ მისძლეკ გულსა ჩემსა სიტყვათა მიმართ და განზრახვათა ბოროტისათა. განმაბრძნე მე ხილვად და არა დავიწყებად ყოველთა შეცოდებათა ჩემთა და ყოველთა ნიჭთა შენთა აკურთხე შრომაი ჩემი და მწუხარებანი დაშრომილთა დღეთა ჩემთანი დაცვად გულისა ჩემისა და გარდამომივლინე მადლი სულისა შენისა წმინდისა რათა ნუ გეშინის ცემულ ვიქმნე და განიმართოს ცოდვათა და მწუხარებათაგან დადრეკილი სული ჩემი და ლმობიერითა გულითა გიღაღადო შენ ალილუია. სულო ჩემო იტირე და იგლოვე ცოდვათა გამო, რათა განიბანო ცრემლთა მიერ სინანულისათა. შემიწყალე მე იესო ქრისტე ღმერთო ჩვენო, რომელი ყოველგან ხარ და ყოველივე ძალგიც დიდითა წყალობითა შენითა. მიწყალე მე ღმერთო, მიწყალე მე, რამე თუ შენ ხარ ღმერთი ჩვენი და ჩვენ ერნი შენი. ალილუია, ალილუია, ალილუია. სულო ჩემო იტირე და იგლოვე ცოდვათა გამო, რათა განიბანო ცრემლთა მიერ სინანულისაითა. შემიწყალე მე იესო ქრისტე ღმერთო ჩვენო, რომელი ყოველგან ხარ და ყოველივე ძალგიც დიდითა წყალობითა შენითა. მიწყალე მე ღმერთო, მიწყალე მე, რამე თუ შენ ხარ ღმერთი ჩვენი და ჩვენ ერნი შენი. ალილუია, ალილუია, ალილუია. სულო ჩემო იტირე და იგლოვე ცოდვათა გამო, რათა განიბანო ცრემლთა მიერ სინანულისაითა. შემიწყალე მე იესო ქრისტე ღმერთო ჩვენო, რომელი ყოველგან ხარ და ყოველივე ძალგის დიდითა წყალობითა შენითა. მიწყალე მე ღმერთო, მიწყალე მე, რამე თუ შენ ხარ ღმერთი ჩვენი და ჩვენ ერნი შენი. ალილუია, ალილუია, ალილუია. შემოქმედო ანგელოზთაო და ყოვლისა ხილულისა და უხილავისაო, მომცემელო ჩვენ და ცხოვრებისაო, შენ შეგივრდები ლოცვითა და ვედრებითა შენდობისათვის ცოდვათა ჩემთა, ღმერთო ჩემო, ღმერთო ჩემო, შეისმინე ლოცვაი და გოდებაი სულისა ჩემისაი და მიხსენ მე, დაფლულ ვარ ყოვლითურ ცოდვათა შინა, უძლურებათა შინა მყოფ არს სული ჩემი და გული ბოროტთა მიერ განზრახვათა სავსე არს, ვითარცა ქსელითა დედა ზარდლისაითა გარემოცულ არს სულთა მიერ ბოროტთა ყოველი არსებაი ჩემი, იტირე სულო ჩემო და ჰგოდებდე და მწუხარებითა ღაღად ყავ უფლისა მიმართ ღმთისა ჩემისა, ღმერთო მაცხოვარო ჩემო, შემეწიე განბანად ცოდვილისა სულისა ჩემისა, ცრემთა მიერ სინანულისაითა. მეუფეო წმინდაო და უფალო ღმერთო ჩემო, მამაო ჩვენო ზეციურო, სულგრძელო და მრავალმოწყალეო გევედრები შენ, წინაშე ყოვლადწმინდისა ხატისა ძისა შენისა, ცრემლთა მიერ სინანულისათა და სიღრმითაგან საარებულისა და მრავალთა მიერ ცოდვათა ჩემთა შემწიკლებულისა, სულისა ჩემისა და გულითა მწუხარითა შენ უფალო მაცხოვარო ჩემო, შემეწიე განბანად ცოდვილისა სულისა ჩემისა, ცრემლითა მიერ სინანულისაითა. ღმერთო მაცხოვარო ჩემო, შენ ხარ წყაროი ცხოვრებისაი და უკვდავებისაი, შენ შემიყვარენ ჩვენ უწინარეს ჩემისა არსებად მოყვანებისა დიდითა ღვთაებრივითა სიყვარულითა შენითა, უფალმან ჩვენმან იესო ქრისტემან შესწირა თავითვისი თავს იდვა ტანჯვანი ჯვარცმითა და დასთხია სისხლითვისი წმინდაი ცოდვათათვის სოფლისა. ღმერთო მამაო ჩვენო მოწყალეო, ღირს ყავ ყოველნი და მეცა შეცნობად და არა დავიწყებად საიდუმლოისა ამის დიდისა სიყვარულისა შენისა და მხოლოდ შობილისა ძისა შენისა. ჰოი რაოდენ გზის შეურაცხ გყავ და განგამწარე შენ უფალო ჩემო საძაგელთაგან საქმეთა და განზრახვათა ჩემთა, ბოროტებათა შინა ჩემთა არა მოვიხსენებდი მოწყალებათა და წყალობათა შენთა ჩემდა მომართქნულთა. მე შთაფლულ ვარ ცოდვათა შინა, ხოლო შენ ყოველსა ჟამსა მომანიჭებ შენ საწყალობასა, პურსა წყალსა ნაყოფთა ჰაერსა კეთილშაზავებულსა, სითბოსა და სიხარულსა გულისასა, ხოლო ოდე შემუსრული სული ჩემი აღიწევი შენდა მომართ, ოდა ეს ცოდვათაგან ვიძლევი მე ვითარცა ღელვათა ზღვისათა ვის ღა შეურდე, ჰოი უფალო ვის შევღაღადო, ვისა მიმართ წავრმართო მზერაი ჩემი და ლოცვაი ცოდვათა გამო ჩემთა, უკე თუ არა შენდა მომართ უფალო ღმერთო ჩემო, კვალად ვეცემი გარნა ნუ უგულებელს ყოფ უძლურებათა გამო სულსა ჩემსა მონანულსა და მარადის ცოდვათა შინა მყოფსა, ჰოი უფალო უფალო, ვითარითა ცრემლითა მიერ მადლობასა აღგივლენ შენ მოწყალებათა გამო, ვითარსა ქებასა გიგალობ შენ, შენ ხარ ცხოვრებაი ჩემი სიხარული და მარადის სიყვარული ჩემი, ხოლო ოდეს განგეშორები შენ ბნელი მომიცავს მე და მწუხარებაი სიკვდილისა მიმწევნელი აღავსებს გულსა ჩემსა და მწუხარებს სული ჩემი. ღმერთო მაცხოვარო ჩემო იესო ძე ღმრთისაო, ღირს მყავ კვალად შეცნობად წმინდისა შენისა სიყვარულისა და გარდამომივლინე მე მადლი სულისა შენისა წმინდისაი, რათა დამადგინოს მე მცირედ მორწმუნე და სულმოკლე გზასა და ცხონებისასა, მასწავლე მე ცოდვილსა სიმდაბლითა და სიყვარულითა ქმნათნებისა შენისა და დასწვი ცეცხლსა შინა სულგრძელებისასა ბოროტნი განზრახვანი ჩემნი, ვითარცა რკინაი ბრძმედსა შინა გამოახურვე გული ჩემი და განაახლე და განწმინდე იგი ცოდვათაგან ჩემთა, რაითა სიხარულითა გიგალობო შენ. ალილუია, ალილუია, ალილუია. ღირსთა ჭეშმარიტათათა გადიდებდე შენ ღვთისმშობელო, რომელი მარადისა ნეტლი ქმედ ყოველთუ ბიწოდა დედად ღვთისა ჩვენისა, უპატიოსნესა ქერუბიმთასა და აღმატებით უზეცთა ესა სერაფიმთასა, განუხრწნელად მშობელსა სიტყვისა ღვთისასა, მხოლოდსა ღვთისმშობელსა გალობით გადიდებდეთ, დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო იესო ქრისტე ძეო ღვთისაო ლოცვითა ყოვლადწმინდისა დედისა შენისათა, ღირსთა და ღმერთშემოსვლილთა მამათა ჩვენთათა და ყოველთა წმინდათა შეგვიწყალენ ჩვენ. ამინ..